რამოდენიმე სანტექნიკის პრობლემაზე ვისაუბროთ, რაც არასწორად კეთდება, ნახეთ, განსაკუთრებით აჭარაში არის ყველა სასტუმროში თითქმის ასეთი რაღაცა რა. ხედავ, დუში ხომ არის და ტრაპია. ნუ ხო ჯერ კაია. აი აქ უნდა ქონდეს ზოლი. ეს წყალი ეს შეხედეთ, ეს წყალი არ უნდა აი აქ არა აქვს ზოლი ის რა, ამოწეული არ არის. აი აქ წყალი რო ისხმევა, გადმოდის აქ. შეხედეთ. აი აქ ეს ესე არ უნდა აკეთებდეს იმას. აი ეს არასწორია. ეს ერთი პრობლემა. ცალკე უნდა ქონდეს. რატო აქვთ, რატო არ აკეთებთ იმას დუშ, დუშის იმას ესე ამოწეული კაფელით, რომ აქ წყალი აღარ გადმოვიდეს, ბორტი ჭირდება, ბორტი რატო არა აქვს აქ გაკეთებული? ყველასთან ესეა საერთოდ, ნახე, რა ვიცი, აჭარაში 80% სასტუმროები. ეს ერთი. მეორე პრობლემა. ორი ტრაპი უნდა ქონდეს. ერთი აქ უნდა ქონდეს ცალკე, თუ რაღაცა წყალი გადმოვიდა აქედან. ვთქვათ, რაკოვინიდან აი აქ გადმოვიდა წყალი, აქ უნდა ქონდეს ტრაპი, აი ამ ადგილას. და ერთი უნდა ქონდეს დუშს ცალკე. ორი ტრაპი უნდა ქონდეთ, გაიგეთ. ვინ გასწავლათ ესე გაკეთება? იმიტომ რომ ცალკე არის ეს დუშის, რომელსაც უნდა ქონდეს ეს ბორტი აუცილებლად და არა აქვს ეს ბორტი. და მეორე უნდა იყოს აი აქ ცალკე ტრაპი და თქვენ აკეთებთ როგორ? ერთი ტრაპია აქ, აქ საერთოდ არ არის, ეს წყალი ისხმევა, ივსება მთელი აბაზანი წყლით რა. არ არის ეს სწორი და პლუს კიდე ერთი რაღაცა კარგად დაიმახსოვრეთ. ესეთი აი ასეთი ვინტილი აი ესეთი ვინტილები ხედავთ? აი ესეთი. ესეთი არასდროს არ გააკეთოთ, გულანა უნდა ქონდეს. ამას რო დაატრიალებ აქეთ, იქეთ, აქეთ, იქეთ, შარიკი აქვს, გაფუჭდება ეს. ვეღარ შეცვლი, ეს უნდა მოჭრა მაშინ ეს რა, ცუდი გასაკეთებელია, უნიტაზი უნდა მოხსნა, ვერ მიუდგები. ამიტომ არ დააყენოთ ესეთი ვინტილი არასდროს არსად, არც სანტექნიკებზე, არც ქვებზე, არც არსად ეს გულანა უნდა ეხსნებოდეს ამას, ეს უნდა იხსნებოდეს ეს, ძვრებოდეს ეს, არასდროს ესე იაფიანი ონკანი არ დააყენოთ. არ გააკეთოთ. ეს კიდე უნდა იყოს შეფუთული სიცივეში, რომ არ გასკდეს ეს წყალი. წარმოდგენა არა გვაქვს საერთოდ სანტექნიკას ვერ აკეთებთ. ეს არის გაკეთებული საქმე. კიდე აი ამან იცის ეს გასკდება აქ. ეს აი აქ ამ ადგილას. ამიტომ შეხედეთ როგორი უხარისხოა ეს უკვე ეს რეზინა. ასეთი უნდა გააკეთოთ სხვანაირად რა, არ უნდა ქონდეს ეს რბილი, ეს არის რეზინის ის. ისწავლეთ რა სანტექნიკა და წესიერად გააკეთეთ. ეს კიდე რატოა თავმოხთილი ეს? ესე არავინ არ აკეთებს. პლუს კიდე დაიმახსოვრეთ. აი შეხედეთ. აი ეს აქედან აქ კი არ უნდა ჩადიოდეს ამას, აი აქ კი არ უნდა ქონდეს ეს. აი კედელში უნდა ქონდეს ეს. აქედან აქ უნდა შედიოდეს, აქ უნდა იყოს, აქ არ უნდა იყოს ეს ამ ადგილას. არ არის ეს სწორი. ეს არის ცუდი სანტექნიკაა ცუდად გაკეთებული. არასწორად საერთოდ. მე რა ვიცი, არ იცით რა. თან გასწავლეთ.